მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა რაკურსი ევროპისკენ, მე კი მისი ავტორი და წამყვანი გიორგი მიქელაძე. გახლავართ. ჩვენ ბევრს საუბრობთ იმასთან დაკავშირებით, რომ როგორი ურთიერთობა აქვს საქართველოსა და ევროკავშირის ბოლო პერიოდში, რომელიც ითვლება, რომ დღესდღეობით ძალიან დაძაბულია და ის წინსვლები, რომელიც აქამდე ჰქონდა საქართველოს, დროებით შეჩერებულია. ევროპის წარმომადგენლები ხშირად აკრიტიკებენ სხვადასხვა დონეზე ხელისუფლების გარკვეულ მოქმედებებს, უკავშირდება ეს რამდენიმე კანონმდებლობას, რომელიც მიიღო საქართველოს ხელისუფლებამ ამ ბოლო 1 წლის განმავლობაში, არიან მოქალაქეები, ვინც აპროტესტებენ ამას და ითხოვენ, რომ საერთოდ ხელისუფლება შეიცვალოს, თუმცა ძირითადი მოთხოვნები თავად ევროპელებისგან ეხება იმას, რომ უბრალოდ კანონების, ასე ვთქვათ, უკან გატანა მოხდეს, ან მისი ჩანაცვლება მათთვის რაიმე უფრო მისაღებით, რაზეც ხელისუფლებას ყოველთვის აქვს შემდეგი პასუხი, რომ არ აქვს უფლება კონკრეტულ ორგანიზაციას ჩაერიოს ქვეყნის შიდა საქმეებში და მიღებული კანონები არ ეწინააღმდეგება ევროპაში მიღებულ სტანდარტებს, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ მსგავსი კანონები ზოგიერთ ქვეყანაში არსებობს, ზოგან კი ინიცირებულია და მისი მიღების საჭიროებაზე ძალიან ბევრი ადამიანი დებატობს. გარდა ამისა, ევროპის მხრიდან აგვისტოში ევროკომისიისგან მოვიდა წერილი, როგორც იცით, სადაც საუბარი იყო 8 სხვადასხვა ტიპის მოთხოვნაზე. აქ აქცენტი გაკეთდა მათ შორის LGBTQ თემის უფლებებთან დაკავშირებით და თუ რამდენიმე მუხზე, რომელიც იმ 8 მოთხოვნაში არის კიდევ ასე ვთქვათ, ხელისუფლების განცხადებით შეიძლება ლაპარაკი და მოლაპარაკება, ეს კონკრეტული მუხლი ყოველად ასე ვთქვათ მიუღებელია საქართველოსთვის და ესეც ასე ვთქვათ საჯილდაო ქვად იქცა, თუმცა ამაზეც სხვადასხვა მოსაზრებები არსებობს ბუნებრივია, თუმცა აქ არის ერთი საინტერესო დეტალი და სანამ სიუჟეტი დაიწყება, ალბათ სწორედ ამას აქვს მნიშვნელობა ბოლო პერიოდში. ამ დოკუმენტის თანახმად 31 აგვისტოს უნდა იყო ეგრეთ წოდებული დედლაინი და უნდა გასულიყო ვადა, რის შემდეგაც დადგებოდა ვიზა ლიბერალიზაციის საკითხი. ყოველ შემთხვევაში ასეთი იყო წინასაუბრები, ამას ამბობდნენ აქ ადგილობრივი ექსპერტების ნაწილი, ამას ამბობდნენ ოპოზიციური პოლიტიკოსები და გარკვეული ევროპელი პოლიტიკოსებიც. თუმცა საკითხი როგორც ხედავთ, ახლა უკვე 27 სექტემბერია და ეს საკითხი ჯერჯერობით არ დამდგარა. ამასთან დაკავშირებით თავის დროზე საკმაოდ საინტერესო სტატია გამოაქვეყნა სტივ ოზვიაკმა, რომელიც გახლავთ რადიო თავისუფლების ევროპული რედაქციის ხელმძღვანელი და ცნობილია თავისი ინსაიდერული ინფორმაციებით ევროპაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებთან დაკავშირებით და მან მაშინ აღნიშნა, რომ 31 აგვისტოს ასე ვთქვათ დედლაინად გამოცხადება რაღაც გარკვეული პოლიტიკური თამაში უნდა იყოს, რადგან მხოლოდ 20 ოქტომბერს არის ჩანიშნული შეხვედრა ევროკავშირის მაღალი რანგის პირების, რომელიც უკავშირდება იმას, რომ რაიმე კონკრეტული იურიდიული გადაწყვეტილება შეიძლება მიიღონ 20 ოქტომბრამდე. არც ერთი შეკრება არ ეხება და ვერ იქნება, ასე ვთქვათ, სავალდებულო საკანონმდებლო ბაზისის მქონე შეხვედრა და აქედან გამომდინარე 20 ოქტომბრამდე ეს საკითხი განხილული არ იქნება, მეტიც ოზვიაკი აღნიშნავს, რომ საერთოდ შეიძლება არც კი მოხდეს ამ საკითხის ასე ვთქვათ განხილვა, რადგან ეს არ არის ევროკავშირის პრიორიტეტულ საკითხებს შორის, არის უამრავი სხვა საკითხი, რომელიც პრიორიტეტულია, აქედან გამომდინარე თუ ვინმე კონკრეტული მხარე ასე ვთქვათ, არ იქნება ინიციატორი და არ შეეცდება მაქსიმალურად ამ იდეის წინაპლანზე წამოწევას 20 ოქტომბრამდე ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს საერთოდ არ განიხილავენ. მალე არჩევნებია საქართველოში და ამასთან დაკავშირებით საგარეო საქმეთა სამინისტროში ბრიტანეთის და გერმანიის ელჩები დაიბარეს. და როგორც საგარეო საქმეთა სამინისტროში განაცხადეს, კონკრეტულად ამ ორი ქვეყნის და კიდევ რამდენიმე ქვეყნის ელჩი ხშირად გამოხატავდა, როგორც განმარტავენ, ზედმეტ სოლიდარობას აქციის მონაწილეების მხრიდან ესწრებოდნენ სასამართლო პროცესებს, რაც ჩაითვალა შიდა საქმეებში ჩარევად, რაც ვენის კონვენციის 51 მუხლის თანახმად დაუშვებელია და როგორც საგარეო წყობაში განმარტავენ, არ არის ელჩების საქმე ქვეყნის მსგავსი ტიპის შიდა პოლიტიკურ პროცესებში ჩარევა. ამ თემაზე ანა ვაშაყმაძემ მცირედი, ასე ვთქვათ, შემეცნებითი სიუჟეტი მოამზადა, რის შემდეგაც უკვე ჩვენ სტუმართან ერთად განვიხილავთ ამ საკითხებს. ცხელი პოლიტიკური ზაფხული, ევროკომისიის 8 რეკომენდაცია საქართველოს და საკითხი, რომელიც გადაწყვეტს გაგრძელდება თუ არა ევროკავშირსა და საქართველოს შორის უვიზო მიმოსვლა. 16 ივლისს ევროკომისიის მიერ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრისთვის გაგზავნილ წერილში მოთხოვნილია ინფორმაცია რეკომენდაციების შესრულების თაობაზე. ასევე ხაზგასმულია საქართველოს მიერ ფუნდამენტური უფლებებისა და თავისუფლებების სერიოზული დარღვევები. წერილში ქვეყნის ხელისუფლებისგან 8 რეკომენდაციის შესრულებას ითხოვენ, მათ შორისაა მოთხოვნა საქართველოს ხელისუფლებისადმი გააუქმოს კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ და საკანონმდებლო პაკეტი ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ. მოთხოვნებს პოლიტიკურ სპექტრში გამოხმაურებები მოჰყვა. საერთოდ არ ეწინააღმდეგება
ოჯახური ფასეულობების შესახებ კანონი, არასოციალურთა ინტერესების დაცვის შესახებ კანონი, ანტიდისკრიმინაციულ კანონს. საერთოდ არის წინააღმდეგობა. ამიტომ კეთილი ინებას ყველამ ამით უნდა განსხვავდებოდეს ყოველ შემთხვევაში ევროკავშირის საბჭოთა კავშირისგან. გამჭოლობის კანონი იცავს ჩვენს სახელმწიფოს სწორედ ასეთი პროცესებისგან, ექსტრემიზმისგან. შენ ევროპაში წახვალ ვიზით უვიზოთ, ეს არ არის ეგზისტენციური საკითხი, მაგრამ რასაც გვთავაზობენ, რომ მშვიდობა უნდა დაგვირგვიონ, სტაბილურობა უნდა დაგვირგვიონ, ეს არის ეგზისტენციური საკითხები. ამიტომ როცა ეგზისტენციური საკითხი უპირისპირდება არაეგზისტენციურ საკითხს, ბუნებრივია შენ უპირატესობა უნდა მიანიჭო ეგზისტენციურ საკითხს. უვიზო მიმოსვლის შეჩერება არ არის მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა მოგზაურობასთან დაკავშირებული დამატებითი ბარიერების შექმნა ჩვენი ქვეყნის თანამოქალაქეებისთვის, ეს არის ისტორიული, ტრაგიკული მოვლენა იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ისევ ვემშვიდობებით ევროპულ ცივილიზაციას, თუ ესე მოხდა. ეს რა პუნქტი არის მთლიანად სამართლებრივი საკითხები. ვიზა ლიბერალიზაციის შეჩერება, რა თქმა უნდა, არის პოლიტიკური გადაწყვეტილება, მაგრამ საფუძვლად უდევს სამართლებრივი საკითხები და იმ 8 პუნქტში ასახულია ეს 8 სამართლებრივი მოთხოვნა. 2025 წლის 36 აგვისტო იყო ბოლო თარიღი, როდესაც საქართველოს ხელისუფლებას უნდა წარედგინა განახლებული ინფორმაცია 2024 წლის 6 დეკემბრის ვიზის შეჩერების მექანიზმის მე-7 ანგარიშში ასახული რეკომენდაციების შესრულების შესახებ, რაზეც მმართველ პარტიაში განაცხადეს, რომ დათქმულ ვადაში საქართველოს ხელისუფლებამ ევროკავშირს მიაწოდეს შევსებული კითხვარი და რეკომენდაციები, რომლებიც კომისიას ჰქონდა გაცემული. თავის მხრივ, რადიო თავისუფლების სტატიაში აღნიშნულია, რომ ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრები ოფიციალური საბჭოს ფორმატში ოქტომბრის ბოლომდე არ შეიკრიბებიან, რაც თბილისს პოტენციურად მეტ დროს მისცემს მოთხოვნებზე რეაგირებისთვის. უვიზო რეჟიმის გასაუქმებლად მხოლოდ კვალიფიციური უმრავლესობაა საკმარისი. 55% წევრი ქვეყნებისა, რომლებიც ევროკავშირის მთლიანი მოსახლეობის 65%-ს წარმოადგენენ. საქართველოს ხელისუფლებამ ევროკავშირს მიაწოდა უკვე ის შევსებული კითხვარი, რომელიც და ის რეკომენდაციები, რომელიც ჰქონდა კომისიას გადმოცემული და ჩვენ გავაგრძელებთ სამუშაო პროცესში. ევროკომისია იქნება თუ სხვა ნებისმიერი დაინტერესებული მხარე მათთან მუშაობას. მაშინ, როდესაც საქართველოს ევროკომისიისგან საბოლოო ვერდიქტის მოლოდინშია, გაუქმდება თუ არა უვიზო რეჟიმი, საგარეო უწყებაში გერმანიისა და ბრიტანეთის ელჩები დაიბარეს. მათ ვენის კონვენციის დარღვევა და შიდა საქმეებში ჩარევა ედებათ ბრალად. ქართული მხარე ასევე სასამართლო პროცესების პოლიტიზების მცდელობაზე საუბრობს, რომელშიც ელჩებიც იღებენ მონაწილეობას. ამის საპასუხოდ 27 ქვეყნის საელჩომ გაავრცელა ერთობლივი წერილი, რომლითაც მტკიცედ უარყოფენ უსაფუძვლო და ზიანის მომტან ბრალდებებს საქართველოში ზოგიერთი დიპლომატიური მისიის როლისა და საქმიანობის შესახებ. მორდული ელჩები პირდაპირ არიან ჩართული პოლიტიკურ პროცესებში, რაც არის, რა თქმა უნდა, დემოკრატიის პრინციპის უხეში ხელყოფა და ეს არის ვენის კონვენციის პრინციპების უხეში ხელყოფა. ამას შეიძლება რეაგირება, ხო, ეს არის ჩვეულებრივი დიპლომატიური ზომა. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ელჩები დაუბრუნდებიან დიპლომატიურ ჩარჩოებს. თქვენ გახსოვთ, რომ ელჩები პირდაპირ დადიოდნენ სასამართლო პროცესებზე, იმისათვის, რომ განეხორციელებინათ ზემოქმედება მოსამართლეების საქმიანობაზე, რაც არის ასევე ვენის კონვენციის უხეში დარღვევა. დიპლომატებისთვის ფართო სპექტრის წარმომადგენლებთან, მთავრობასთან, ოპოზიციასთან, სამოქალაქო საზოგადოებასა და ზოგადად მოქალაქეებთან შეხვედრა დიპლომატიური მუშაობის ნორმალური ნაწილია და ვენის კონვენციას სრულად შეესაბამება. ჩვენ არც ერთ კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიას არ ვუჭერთ მხარს და განცხადებები ჩვენს მიერ ძალადობისა და ექსტრემიზმის მხარდაჭერის შესახებ უბრალოდ სიმართლე არ არის. სინამდვილეში ჩვენ ყველა აქტორს მოვუწოდებთ, რომ უარი თქვან ძალადობის ნებისმიერ ფორმაზე და დაგმონ იგი. მოვუწოდებთ ყველა პოლიტიკურ ლიდერს თავი შეიკავონ დაპირისპირების გამომწვევი რიტორიკისგან და ძალისხმევა დაძაბულობის განმუხტვისკენ მიმართონ. ქართულმა ოცნებამ ევროკომისიას ანგარიში დადგენილი ვადის ბოლო დღეს, ზუსტად 31 აგვისტოს წარუდგინა. ხელისუფლება 55 გვერდიან პასუხში ამტკიცებს, რომ ის მტკიცე ერთგულებას ავლენს ევროინტეგრაციისადმი. ახლა კომისია რეკომენდაციების შესრულებას ოფიციალურად შეაფასებს შემდეგი ანგარიშის ფარგლებში, რომელიც 2025 წლის ბოლოს გამოქვეყნდება. ახლა კი გადავიდეთ ჩვენ სტუმარზე, სამხედრო პოლიტიკური ექსპერტი ლევან ნიკოლეიშვილი გახლავთ ჩვენი სტუმარი. მოგესალმებით ბატონ ლევან, მადლობა სტუმრობისათვის და ჩართვისთვის. ბატონ ლევან, ბოლო პერიოდში თქვენ ხშირად გაქვთ, ასე ვთქვათ, ევროსკეპტიკური განცხადებები, ან ევროკრიტიკული, ასე უფრო დავარქმევდი. აქედან გამომდინარე, მაინტერესებს და თქვენთან მექნება ესეთი შეკითხვა. თქვენ აკრიტიკებთ
კონკრეტულად ამჟამად ევროკავშირში არსებულ პოლიტიკურ სისტემასა და ევროკავშირის მოქმედ, ასე ვთქვათ, ხელისუფლებას თუ ზოგადად ევროკავშირის იდეა თქვენთვის უკვე რაღაცნაირად განსხვავებულია, ვიდრე ეს იყო მაგალითად თუნდაც ევროკავშირი 20 წლის წინ ან ასე შემდეგ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ორივე. დავიწყოთ პირველით, რომ დღესდღეობით ჩვენ რასაც ხედავთ, ეს ევროკავშირი არ არის ის ევროკავშირი, რომელზეც ჩვენ ფიქრობდით, ვოცნობდით და წარმოდგენაში ჰქონდა, რომ გაერთიანება იქნებოდა სასაგებო ჩვენთვის. დღეს რასაც იქ ყოფილი ლიდერები ახორციელებენ და როგორ ორმაგი სტანდარტებითაც მოქმედებენ, აქედან გამომდინარე, სადღაც ჩვენ გვმართებს დაფიქრება, თუ საერთოდ გავერთიანდეთ ისეთ ორგანიზაციაში, რომელიც აბსოლუტურად დაკარგული აქვს, რომელსაც აბსოლუტურად დაკარგული აქვს თავისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მიმართულება, თავისი რეალური მიზნები და აბსოლუტურად სხვანაირად მოქმედებს სხვადასხვა ქვეყნებთან მიმართებაში და ორმაგი სტანდარტების გამოყენების არაერთი შემთხვევა საქმე ადგილი. ეხლა ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ეხლა თქვენ სიუჟეტსაც უსმენთ და საკმაოდ კარგად ხონდათ, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული ყველაფერი თუ რა ხდება რეალობაში და როგორ არის, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩემ მხრიდან დავამატებ უბრალო რაღაცას, რომ დღესდღეობით, როდესაც ჩვენ გვეუბნებიან, რომ ჩვენ ევროკავშირში კანდიდატ ქვეყანა ვართ უფრო ქვევით, ასე ვთქვათ, განვითარების ზონით და მზადყოფნის ზონით, ვიდრე მოლდოვა და უკრაინა, ეს არის უკვე აპრიორი შეიძლება ითქვას, რომ სიცრუე და ბლეფი იმის თაობაზე, თუ რასაც ევროკავშირი აკეთებს და ახორციელებს. როგორ შეიძლება ქვეყანა, რომელიც ომში იმყოფება, სადაც ჯერ არ არის გადაწყვეტილი მშვიდობა იქნება თუ ომი იქნება, სადაც არ არის გადაწყვეტილი რომ რამდენი ტერიტორია დარჩება მას და დარჩება თუ არა საერთოდ და როგორ იქნება მისი ურთიერთობა და საერთოდ პოლიტიკური მდგომარეობა, იყოს შენზე წინ, სადაც არის მშვიდობა. ქვეყანა, რომელსაც ყავს აბსოლუტურად კონკრეტული მმართველები, რომლის თაობაზე ისევ და ისევ ევროპული გამოცემებიდან, სხვა საჯარო ინფორმაციებიდან გებულობთ, ხო? და შევადაროთ საქართველოს. ან შევადაროთ, ვთქვათ, მოლდოვას და ვთქვათ, რომ მოლდოვა არის საქართველოს წინ, რომელზეც აი ხვალ ტარდება არჩევნები და მოხდა ესეთი შემთხვევა, ხო? ერთ-ერთი ტელეკომპანია იმედი ჩასული იყო რისთვის იქ, რომ მომზადებინა აბსოლუტურად ჩვეულებრივი სატელევიზიო რეპორტაჟი და არ შეუშვეს ქვეყანაში. იცით რის გამო არ შეუშვეს? იმის გამო არ შეუშვეს, რომ მათ აქვს ისე რომ ობიექტური ინფორმაციას მოლდოვას თაობაზე კიდევ ერთხელ გაიგებს ქართული საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი იმედის საშუალებით. მეორე აგერ არჩევნების წინ აგზალეს ორი პოლიტიკური პარტია. რატომ აგზალეს? იმიტომ აგზალეს, რომ აქვს ისე რომ ამ პოლიტიკურმა პარტიებმა შეიძლება თუ გამარჯვება არა სერიოზული წინააღმდეგობა გაუწიონ მართულ პარტიას. და გვახსოვთ წინ არჩევნებიც როგორ ჩატარდა, როგორ ასე ვთქვათ, ზღვარზე გაიარა სანდუს გამარჯვებამ და ასე შემდეგ. მოლდოვა ასე გამორჩეული არის სხვადასხვა კორუმპირებული ჩინოვნიკებით, სასამართლო სისტემა მოშლილი არის და ამ ქვეყანაზე ჩვენ გვეუბნებიან ევროკავშირში, რომ იცით რა, ეს ქვეყნები უფრო კარგად გამოიყურებიან იმისათვის, რომ მათთან მოლაპარაკება ვაწარმოოთ, ვიდრე თქვენ. და პლუს ჩვენ კიდე გვეუბნებიან ორ დიდ აბსოლუტურ რამეს. ერთი რომ თხოვენ გავაუქმოთ ორი კანონი, ერთი ოჯახური სიწმინდისა და შესახებ და თითქოს ამით ემუქრება რაიმე LGBT საზოგადოებას საქართველოში და მეორე გვეუბნებიან გავაუქმოთ კანონი გამჭირვალობის შესახებ, რომელიც ფაქტურად ეხლა რაც მიიღო პარლამენტმა არის აბსოლუტურად იდენტური კოპირებული ამერიკული ფარასი, რომლის მეშვეობითაც ძალიან ხშირად გებულობ თუ ვინ რა საქმიანობას აწარმოებს და ვინ რა თანხებს ხარჯავს, თქვა საქართველოს საწინააღმდეგო ქმედებებს. და ამის საპირწონედ მეუბნებიან, რომ იცით რა, თუ ამას თქვენ არ გააუქმებთ, ჩვენ ვიზა ლიბერალიზაციის საკითხს შევაჩერებთ საქართველოსთან დაკავშირებით. ეს ხო აბსურდია. რა შუაშია ერთი მეორესთან? თუ ჩვენ მაგალითად ვიზა ლიბერალიზაციის კანონს დავარღვევდით, გვექნებოდა ამ კანონთან მიმართებაში რაღაც შეუსაბამო ქმედებები, კი ბატონო, მაშინ შეიძლება თქვა ამაზე საუბარი, მაგრამ აბსოლუტურად ეს კი სხვა კანონთან მიმართებაში გვეუბნებიან სხვა კანონის გაუქმება. ბატონო ლევან, მე მინდა რომ მოვასწროს ბევრი რამდენიმე კითხვის დასმა კიდევ, ამიტომ შეგაწყვეტინებთ ბოდიში. აი ეს მიდგომა ზოგადად ევროკავშირის ამ ბოლო პერიოდში არ არის საუბარი მხოლოდ საქართველოს ნაწილში, თავად ევროკავშირის რამდენიმე ქვეყანაში, ან გარკვეულ პოლიტიკურ პარტიებთან, იგივე გერმანიაში, იგივე საფრანგეთში და ასე შემდეგ, გარკვეული ორმაგი სტანდარტი იქნება და ეხა მოსახლეობა ესეთი ბრმა ზოგადად სოფლიოში არ არის, ხო, ხედავს გარკვეულ პროცესებს და გარკვეული გამოძახილების შემდეგ ევროპულ არჩევნებში აქვს, როდესაც პარტიები, რომლის
5%-ს ვერ ცდებოდნენ 5, 10, 15 წლის წინ, ეხლა 20-25%-ს იღებენ და ბევრი ექსპერტი ვარაუდობს, რომ თუ ახლანდელი მართველი ელიტა, ასე ვთქვათ, ასე გააგრძელებს 4-5 წელიწადში ჩანაცვლდებიან უკვე სხვა პარტიებით და ამას თეთრი სახლიც ხშირად აკეთებს განცხადებას, ხშირ შემთხვევაში ვიცე-პრეზიდენტის, ასე ვთქვათ, რომელსაც ასე ვთქვათ, სავარაუდოდ უფრო მორგებული აქვს მსგავსი განცხადებების როლი, პირით აკეთებს განცხადებებს იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეულმა ძალებმა ევროპაში უნდა მიიღონ საშუალება მართონ იგივე იმიგრაციის კანონი, მიგრაციის პოლიტიკა და ასე შემდეგ. აი ამ ვითარებაში მთლიანობაში, ნუ თუ ბრიუსელში არ ფიქრობენ იმაზე, რომ მთლიანობაში შეიქმნება ევროსკეპტიციზმის ძალიან მაღალი, ასე ვთქვათ, რეალობა, რაც საბოლოო ჯამში მათვე დაარტყამს. ეს ხო წამგებიანია პირველ რიგში მათთვის და აქ არ არის რაღაც იდეოლოგიაზე საუბარი, აქ უფრო რაღაც ინტერესებთან დაკავშირებით. და აქედან გამომდინარე, უცნაურია, რატომ აკეთებენ თქვენი აზრით ისინი ასე, როდესაც ყველა ფაქტი ცხადყოფს, რომ ეს შეცდომაა. ისინი რომ ესე არ ფიქრობდნენ და ისინი რომ რაციონალურად და ადეკვატურად აზროვნებდნენ, მაშინ არ იქნებოდნენ ის უსახური ლიდერები, რასაც მე არაერთხელ ვიძახი და დაუპარავად ვიძახი, რომელსაც წარმოადგენენ, ხო? ამ უსახურმა ლიდერებმა, ადამიანებმა, რომლებიც პირად სარგებელზე არიან გადასული და არავით არ ინტერესი არ აქვს, რომ ხდებათ ევროკავშირის ავტორიტეტი ამაღლდეს, ხდებათ ცალკეული ქვეყნების სუვერენიტეტი იყოს უფრო გაზმიერებული, ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ აი ესეთი განწყობა გაეჩინათ საკუთარ მოსახლეობაში და მოსახლეობის გარეთაც, ხო, ქვეყნების გარეთაც. ეხლა მე ამისთვის ერთ უბრალო მაგალითს მოვიყვან. თქვენ ხედავთ, რომ როგორ არის, თქვათ, რამოდენიმე დღის განმავლობაში რუსეთის მხრიდან სხვადასხვა საჰაერო თუ საზღვაო სივრცის დარღვევები როგორ ხდება. ძალიან ხშირი დარღვევა. ქვეყნასთან მიმართებაში, ხო? და ნახეთ რა ხდება. არა თუ ქვეყნის ლიდერები რომლებიც ნატოს წევრ ქვეყნებზე ამ შემთხვევაში ლაპარაკობ, ხომ ეს ქვეყნები პარალელში თუკი ნატოსა და ევროკავშირის წევრებიც არიან. ნატოსთან მიმართებაში სანამ გააკეთებენ რამე განცხადებას და რამე მოთხოვნას, ხომ? პირველ რიგში წინაპრაზე შეხედათ ევროკავშირის ლიდერებს. რა შუაში არის ურსულა ფონ დერ ლაიანი, როცა იძახს ევროკავშირის, ესე იგი წარმომადგენელი, ანგნებად კაია კალასი სამხედრო საკითხებს განხილავს ევროპის უსაფრთხოებისას, როდესაც ამისი უსაფრთხოების მოდელი არის ნატო და იძახის, რომ აი რუსული თვითმფრინავების ჩამოგდების, ასე ვთქვათ, განკარგულება უკვე მის მაგიდაზე დევს. რა შუაშია, ესე იგი, როგორ ხდება ნატოსა და ევროკავშირის ფუნქციების არევა არის თუ რაში არის საქმე, ხომ? ეს ერთი. და მეორე ხედავთ, ხომ? თვითონ როგორ უყურებენ თავიანთ მოსახლეობას თვალებში, როდესაც მათმა ქმედებებმა იმდენად გააყოყოჩეს, იმდენად მიცეს საშუალება რუსეთის ფედერაციის ლიდერს პუტინს, რომ აი ესეთ შანტაჟებს იმეორებს ჩვეულებრივად და მე დამეწუნეთ ახლა ვინც ცოტა მაინც იცნობს რუსეთის ხასიათს, რუსეთის პოლიტიკის ხასიათს, ხომ? პუტინი ესე არ გაჩერდება და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, ეს ხალხი დააშანტაჟოს და ნუ ეს ბუნებრივია და ყოველთვის ასე აკეთებს. გამომდინარე, უნდან ის ხედავს, რომ ესენი არ არიან არც ის ლიდერები და არც ის ქვეყნები, რომელსაც შეუძლიათ ადეკვატური პასუხი გასცენ. წინამდელ შემთხვევაში ისე არ მოიცოდა. იცით რატომ არ არიან ეს ლიდერები და ეს ქვეყნები? ვინაიდან უწესებენ რუსეთს სანქციებს, უკვე მე რამდენი სანქცია დაწესდა და სანქციის დანიშნულება რა არის, ხო? საჯერის რაღაცა ფორმა, რომელსაც შედეგი უნდა გამოიწვიოს. და სანქციების პარალელურად რუსეთთან ვაჭრობენ ჩვეულებრივად. ამაზე დონალდ ტრამპიც საუბრობდა გაეროს ტრიბუნაზე მათ შორის. ახსენა მრავალ. ამას აკეთებენ ისინი ლეგალურადაც და არალეგალურადაც. რუსეთ უკრაინის ომი როცა დაიწყო, ხო? მე მახსოვს და თქვენს გემახსოვრება, სადღაც ერთ თვეში ევროპის ლიდერები შეიკრიბნენ თვალთები კოპენჰაგენში და შეიძლება იყო მის თაობაზე როგორ განთავისუფლებულიყვნენ რუსეთის ენერგო, ასე ვთქვათ, დამოკიდებულებისაგან. და რჩება კრება დარჩა მაშინ ხიარული. იმჟელეს რომ ეს კარგი აზრია და ამას გააკეთებდნენ. უკვე მე რამდენი წელია ომი მიმდინარეობს. ამაზე იყო სტატისტიკა ევროკავშირის, დიახ. ისევ ყიდულობენ ენერგორესურსებს. ამ კონტექსტში მინდა გითხოთ, ამაზე იყო სტატისტიკა 900 მილიარდი აქვს დახარჯული 3 წელიწადში ევროკავშირის ქვეყნებს რუსეთის ენერგორესურსებზე. თავად ვეაფინანსებენ ომს, რომელსაც ზამთარი მოდის. მით უმეტეს, დიახ. საკმაოდ ცივი ზამთარი იქნება, მათ შორის ევროპაშიც და ჯერ მოდელიც კი არა, აზრიც არა, ჩამოყალიბები როგორ ჩაანაცვლო რუსული ამ კონტექსტში მინდა გითხოთ, იმის გათვალისწინებით, რომ ჯერჯერობით არ ჩანს არანაირი წინაპირობა რუსეთის ენერგომატარებლებისგან უარის თქმის ევროკავშირის მხრიდან, რაც ბუნებრივია რუსეთისთვის ფინანსურად მომგებიანია და სანქციების აზრს, ასე ვთქვათ, კარგავს. გარდა ამისა, როდესაც ჩვენ ვართ მუდმივი უკვე შეგვიძლია პირდაპირ ვთქვათ 200 წლიანი და მეტი ოკუპაციის
პერმანენტული ოკუპაციის პირობებში და ოდესაც ოკუპაციაში ხარ, ბუნებრივია ეს ექსტრემალური მდგომარეობა, მით უმეტეს ისეთ მეზობელთან, რომელსაც ყოველ შემთხვევაში პოლიტიკა ამას მოწონს, მხოლოდ ძალის ენის ესმის, ასე ვთქვათ. ამ შემთხვევაში ჩვენ რა ალტერნატივა და არჩევანი გვაქვს, რადგან ძალიან პატარა ქვეყანა ვარ და ბუნებრივია ამ გლობალურ სამყაროში დიდი მეგობრები აუცილებელია, ისეთი მეგობრები, რომელიც ცუდი ბიჭებისგან, ასე ვთქვათ, დაგიცავს, ან ყოველ შემთხვევაში არ გააბედინებს ცუდ ბიჭს რამე დაგიშავოს. ამ შემთხვევაში რა შეიძლება იყოს ჩვენი ორიენტირი, იმიტომ რომ ეხლა ევროკავშირთან ურთიერთობას ვერ ავწდებით, ანუ ზოგადად არ გქონდეს, ან არ გვინდოდეს, ან ნატოში არ გვინდოდეს. მრავალპოლარულ ურთიერთობაშია გამოსავალი, თუ სად არის რომ ჩვენთვის რისკები დავაზღვიოთ რუსეთის ოკუპაციის მხრიდან, რომლისგანაც არავინ არაა დაზღვეული, ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს ბოლო 20 წელია. თქვენ ახლა ისეთი შეკითხვა დამისვით, რომ ამას ჩვენი გადაცემის დრო მაგრამ შევეცდები რაც შეიძლება მოკლედ. დიახ, 3 წუთი გვაქვს და გისვენთ. დიახ. კი ბატონო. ერთი რომ ძალით რუსეთთან საუბარი ჩვენ არ გამოგდის და არ გამოგვივა ერთ უბრალო მიზეზიდან გამომდინარე ძალათა თანაბარდობა სხვადასხვა არის, თუმცა ეს იმას ანიშნავს რომ რუსეთი ოკუპანტი არ არის და ჩვენ ეს არ უნდა გავითვალისწინოთ. მეორე ჯერჯერობით რა პრაგმატულ პოლიტიკასაც ეწევა ეს ხელისუფლება, მე ამაში აბსოლუტურად ვეთანხმები და მესამე ყველაზე კარგი ვარიანტია ყველაფერთვის არის რომ ჩვენ უნდა შევიმუშაოთ გეგმა იმისათვის რომ რუსეთს მარტო კი არ ველაპარაკოთ, არამედ ველაპარაკოთ იმ ასე ვთქვათ ავტორიტეტულ ქვეყნებთან ან ლიდერებთან, ჯერ კიდევ არის შემორჩენილი ესეთები, რომელსაც ის ანგარიშს უწევს. და ამ მოლაპარაკების პროცესში რა თქმა უნდა იყოს შესაბამისად ნაპოვნი რაღაც ინტერესის წერტილები იმისათვის რომ რუსეთთან მოლაპარაკება უფრო წარმატებული აღმოჩნდეს რაღაც ეტაპზე მაინც. ვინაიდან ნომერპირველი ამოცანა არის დეოკუპაცია ჩვენთვის ამ შემთხვევაში და აქედან გამომდინარე ეს მოითხოვს ძალიან დიდ შრომას და ძალიან სერიოზულ მიდგომას, მაგრამ პირველ რიგში და პირველ ეტაპზე ჩვენ არ უნდა დავუშვათ რომ ეს ოკუპაცია რომელიც 20%-ს მოიცავს, უფრო გაფართოვდეს იმისათვის, რომ ვიღაცა იდიოტს მაპატიად გამოთქმისათვის გნებავთ საქართველოში და გნებავთ უცხოეთში, თავში გაუждდება იდეა, რომ საქართველოს თუ რუსეთთან ფრონტის ხაზს გახსნის, ეს იქნება სასაგრილო და წაადგება ან უკრაინას, ან რომელიმე ქვეყნის ინტერესს. ეს შეიძლება ვიღაცისთვის იყოს, მაგრამ ჩვენთვის იქნება დამღუპელი. ამიტომ ჯერჯერობით ჩვენ ამ პრაგმატულ პოლიტიკასთან ერთად უნდა ვიფიქროთ იმაზე, ვინ შეიძლება იყოს ისეთი ავტორიტეტი ქვეყნები, რომელსაც რუსეთი მოусმენს და რომელზეც ის თანაც მოლაპარაკების დროს ის გაითვალისწინებს გარკვეულ რაღაცებს. ვინაიდან ეს არის ყველაზე ურთულესი პროცესი, რაც თუ კი ვინმეს წარმოუდგენია, მაგრამ მე თქვენის ნებართვით გავიხსენებ, შეიძლება ესე გამოდის თამამი ნათქვამი, მაგრამ მე მონაწილეობდი პირადად ბაზების ხელშეკრულების საუბარზე მოლაპარაკებაში და პირდაპირ გეტყვით, ეს არ არის დიდი საიდუმლო. ჩვენ არ ვიყავით მარტო ამ მოლაპარაკებაში, ანუ რუსეთი და საქართველო ერთმანეთის პირისპირ არ იდგა, მიუხედავად იმისა, რომ ტოლს არ უცმობდით არაფერს, აი პატარა სანტიმეტრსაც კი ამ მოლაპარაკების დროს, თქვათ, ქართული მხარე, რუსულ მხარეს. მოგიხსენებათ, არც ისინი არ იყვნენ კეთილგანწყობილი, მაგრამ იყო შუამავალი, რომელიც ერეოდა ამ საქმეში, ოღონდ იმ ჩარობის პერიოდში, მე მახსოვს ძალიან კარგად, რომ რომ არა ჩვენი პრინციპულობა, ხომ? შეიძლება ჩვენი შედეგი არ მიგვიღო, რაც მივიღეთ. ვინაიდან ის შუამავალიც ხშირ შემთხვევაში დათმობებს გთავაზობდა ჩვენს, ისევე რუსულ მხარესაც, მაგრამ საპირწონე და სასწორზე იდგა საქართველოს ტერიტორიების განთავისუფლება რუსეთის ბაზებისაგან. და ეს იყო ყველაზე მთავარი. თუ კი ესეთი პროცესი დაიწყება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, საქართველოს მარტო ალბათ ჩემი აზრია, რა თქმა უნდა, რახან ვსაუბრობ ამის თაობაზე, ამას ვერ შეძლებს, მაგრამ მან უნდა დაიყენოს გვერდში ნორმალური ისეთი პარტნიორები და მეგობრები, რომელსაც რუსეთი ანგარიშს გაუწევს, მაგრამ ამ შემთხვევაში მაგალითისთვის შემიძლია თქვა, რომ ევროკავშირი ნამდვილად არ გამოგვადგება, თუნდაც იქიდან გამომდინარე, იგივე მეგობარი, ვინც 2005 წელს იყო, ეს მეგობარი გამოდგება ამ შემთხვევაში სავარაუდოდ. თუნდაც იქიდან გამომდინარე, თქვა ევროკავშირი რა როლსაც თამაშობს რუსეთ-უკრაინის ომის დასრულებაში, რომ შეერთებული შტატების გამანდელი ხელმძღვანელობა ცდილობს, რომ რაღაც წერტილები იპოვოს რუსეთსა და უკრაინას შორის, დაახლოვოს ეს წერტილები და ვიცით, რომ ეს არ არის ერთი დღის გადაწყვეტილი საქმე და ევროკავშირი ისევ და ისევ დავეყრდები, ხა გამახსენდა კაია კალასის განცხადება 2 მილიონ ჭურს მიცემთ უკრაინას. ხა შენ რო ჯერ ერთი ევროკავშირის რა საშუალებით აძლევთ, შარები ყავს შენი თუ ვისავალებ და როგორ ავალებ, ხო? ბატონ ლევანი, კარგი, დავუბრუნდეთ ამას თავი და აი დაასრულეთ 20 წამი. იქიდან იმ ჭურვების საპასუხოდ რაზღებულობს უკრაინა თუ არავის არ აინტერესებს უკრაინაში ომი გაგრძელდება ბოლო უკრაინელამდე თუ ზელენსკის საბოლოო გამდიდრებამდე.
გასაგებია ძალიან დიდი მადლობა ბატონ ლევან, მადლობა საინტერესო საუბრისთვის, დაგემშვიდობებით. ლევან ნიკოლაიშვილი გახდათ ჩვენი სტუმარი, სამხედრო პოლიტიკური ექსპერტი, რაკურსი ევროპისკენ მომდევნო შაბათს ეთერში არ გავა, რადგან არჩევნებია და უკვე 11 ოქტომბერს დაგიბრუნდებით.